yumurta var ocakçıda. Dedim Lashiko. Lashiko am vizualurma şetevam. Efektma, şenma efektma arga amartlar bilatrom tkvat mozgana. Ha, istedikiz garaşe. İstedikiz garaşe. Ya skolot vizualuri efekti ya. Mati. Kamacaba. Kamacaba. Ez ariz Irakli. Diyak. Ez ariz kimikosi. İstorikos. İstorikosi. Zura. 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 Bim. Diyak. Ez kimikosi nodari. Nodari, sasiamo noa. Zurabi. Ha. Laşa. Nodari. Nodari. Laşa. Hobzandit, ეს სულ ვეუბნებოდი დათოს. მოიყვანე შენის თანამშრომლები, ეს სველი ბიჭებიკო, მოვლენ ჩემთან თავსხრებით, ვისაუბრებთ, თავლებთო, თავლებთ ვის ლაშა. თავსხრებით, თავლებთ, ვისაუბრებთ, თავლებთ თქო. მოდი, ლობო, მოდი. თავლებთ ლაშა. თავლებთ თქო, თავლებთ. ო, და კაკაოს ხოდალებთ. Kumrobs, ez ari kumara, şavi laşa. Bu kadar. Modi, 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 modi. Ez ari misi meugle keto. Zalian sasian ondola. Ძალიან ბევრი რამ ხსენია თქვენზე, თავადაბა ქეთევან. დიახ, და თქვენს გასათხოვარ დაზეც. დიახ, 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 დიახ. დაბძანდით რა, კისერი მეთქი. მე ახლავე მოვალ. დასაკეთე პირადლებს. ბოდიში ლაშა, ბოდიში. ისა უკაცრავად გავადიეთ ქეთევან, ქეთევან. მე დაქტოვებ უკაცრავად შევავსებ გვინოს და ეხლა ქეთევან ახლა. მიდი, მიდი. ის რომ აქვს მე იქ გვინის ჭიქები, პატარა ხარკოვიდან ჩამოტანილი, ხო? იმაზე დიც რასაც ხო სახში გაიტანე ყველა. კი, კი, ხა. თან ახლავე. ხო, ხო. მიდი. აი აი, მეც მოვედი. მოგზანდით. დიახ. ისე ბატონო ირაკლი, ძალიან დიდი ხანია თქვენი გაცნობა გვინდოდა. ოჰ, მეც. ისეთი კარგი ამბები გვესმის თქვენზე, თქვენს ტრადიციულ ოჯახზე, თქვენს თუმარ მასპინძლობაზე, თამადობაზე და სადიწელოებზე რომ. აჰა. აი, დიახ. გვინოთ? მოვიდა ჩადგილი. ოჰ, ოჰ, გაიხარე, მოდი. მოდი, მოდი, მოდი. აი, ესე. ხილა და ექსეს. ოჰო, განსხვავებულები დავიწყოთ? დავიწყოთ, დავიწყოთ. არ იცი. ბატონო ირაკლი, ძუნებას დავთო. დიახ, დიახ. აკ. მე მინდა ჩემო და ჰევანდელი ამ სუფრის თამადაც ავირჩიოთ ამ ოჯახის თავი, ბატონი ირაკლი ჩეიძე. კეთილი იყოს ჩვენი ფეხი ამ ოჯახში და 4 კუთხით ჯვარი ფარავდეთ, ბატონო. აგიმართ. აჰა. ირაკლი. ირაკლი. იცოდი შენ ეს 4 კუთხით ესე? ისე. და ეხა შენი მეთულუხჩება ის გამოგვადგება ეხა. იხარე ჭერო მოგტიმტერო. ასე მტერი დაგეცალა. აბა. აი ღინოა, აი დედაგული. ფარელი 2000 წელი. კი. აი. ლაშა, შენ ეს გრაფინი ბოლომდე არ დალიო. დაოქნა ბაკეთება ხო ხედა ბოლომდე დალიო სამათ. მე რე შენ ამათ რას უყურებ? ესე რომ იმიდან გადახდა, შენც უნდა გადახდე. ა. ეხლა ესენი აი იმიდან გადახტებოდნენ. Ira, ო, მე ხო იცი, ვერავს ამ. აი, ირაკლი, დიახ.
აგი მარ. აი მე მიამას ვერ მომწონს. აა. მიდი ლომო, მიდი. მალე. ბედნი კეთილი იყოს თქვენი ფეხი ამ ოჯახში. მე ძალიან ბედნიერი ვარ თქვენ რომ მომძანდით ჩემთან სახლში, იმიტომ რომ კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩემ ოჯახში. იმიტომ რომ მე შესაბამისად ბედნიერი ვარ თქვენ რომ მომძანდით, სულ მინდოდა თქვენი გასტობა, აი ლაშიკოც რა ბედნიერია შეხედეთ. ირაკლი. ცოტა ნაკლები ილაპარაკე, მე მგონი ეგენი ფხიზლდებიან. კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩემ ოჯახში, იმიტომ რომ მე ბედნიერი ვარ და ახლა მე ვსვავ სამადლობელს, კეთილი იყოს დათო, დათო, დათო. ჩემი ბიჭიო დაიბადება. უთხარი мама შენი ბოლომდე გმირულად იდგა. აი უმორია, აი უმორია. ლომო. მე ლომო. არო. მოვდივართ. მალე მადვიქნებით. ყოვლა წმინდა შევსვით უკვე. წმინდა ანგელოზის მზარისაც შევსვით. მოვდივართ. უჩვენოთ არ დაიწყოთ, ხო იცი? ძმობაში არ მიღალატოთ. მოდივართ. წავედით. ველოდებით. ველოდებით. აქეთ მოგდანეთ. აბა, დიდი მადლობა, ქალბატონო. გემრიელი იყო ყველაფერი. არ გაგზანდებოდეთ? არ გაგზანდებოდეთ. ო, ჩემო დავით, უღრმესი მადლობა, შენ შემოგევლე. გენაცვალე, ხო იცი, დღეიდან შენი გამბრაზებელი, ჩვენი გამბრაზებელია. შენ შემოგევლეთ. ბიჭებთან ბოდიში მოიხადე, ვერ დაგემშვიდობებდეთ. ხო? კი, კი, აუცილებლად მოიხდი ბოდიშს. ნახვამდის კარგი დრო გაატარეთ, სადაც მიბზანდებით. ბიძო, ბიძო.